იყო დღეს მარნეულში, სოფელ იმირში ახალი სკოლა შენდება, თუმცა ბავშვები აქ 12 წლიან განათლებას ვერ მიიღებენ, სკოლა 9 წლიანი იქნება, რასაც ადგილობრივები აპროტესტებენ. მოსახლეობა ამბობს, რომ სოფელი დიდია, იქ დაახლოებით 600 ბავშვი ცხოვრობს. მოზარდებს 9 წლიანი სწავლის შემდეგ მეზობელ სოფელში სიარული უწევთ. აქციის გასაშუქებლად მისული ჩვენი გადამღები ჯგუფის გამოჩენას დღეს ზოგიერთი ადგილობრივის მხრიდან აგრესია მოყვა. ჯეიჰუნ მუჰამედ ალი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა გახდა ამის მიზეზი და რა ხდება ამ დროისთვის ადგილზე. გისმენთ ჯეიჰუნ. დიახკეთი, დღეს ადგილზე მთავარი არხის გამოჩენამ ქართული ოცნების მომხრეებში უკმაყოფილება გამოიწვია, სადაც სოფელ იმირში, ძველი სკოლის ტერიტორიაზე, სადაც ახლა ახალი სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს, იქ სოფლის მოსახლეობის დიდი ნაწილი იყო შეკრებილი და იქ აპროტესტებდნენ ახალი სკოლის იმ ფორმით მშენებლობას, რაც მთავრობამ დაგეგმა. მოსახლეობა ამბობს, რომ აქ ადრეც ძველი სკოლაც, რომელიც დაინგრა თითქმის თავისით, იყო 9 წლიანი და ამ წლების განმავლობაში მათი შვილები სოფლებში, მეზობელ სოფლებში და ქალაქში აგრძელებდნენ მე-10, მე-11, მე-12 კლასის სწავლას. აქედან გამომდინარე, ახლა აპროტესტებენ იმას, რომ მთავრობამ კიდე იგივე ფორმატით გადაწყვიტა 9 წლიანი იყოს ახალი სკოლა, რაც ადგილობრივებისთვის ეს არის მათთვის მიუღებელი, რადგან კიდევ ძველი ისტორიის შესაბამისად არ უნდათ მათი შვილები, მათი ოჯახის შვილები მეზობელ სოფლებში იარონ და მათთვის ეს არის დიდი დისკომფორტი, როდესაც სოფელში 600-მდე მოსწავლე არსებობს, ამბობენ ჩვენთან მოსახლეობა. რაც შეეხება ქართული ოცნების ადგილობრივი აქტივისტები, რაც შეეხება მათი გაღიზიანებას, რა თქმა უნდა, მთავარი არხის გამოჩენამ და მათთვის დასმული კითხვა იყო, რაც გააღიზიანა მათი მხრიდან, ზოგის მხრიდან იყო მუქარა იმის შესახებ, რომ თურმე დამაპატიმრებდნენ და იყო ასევე მუქარა, რომ თურმე ფიზიკურად გამისწორდებოდნენ, თუმცა რა თქმა უნდა მთავარი არხმა ადგილზე თავისი სამუშაო შეასრულა და ჩვენ შეგვიძლია ასევე მარნეულის განათლების რესურს ცენტრის არგუმენტი მოვისმინოთ მოსახლეობის პროტესტთან დაკავშირებით. შეგვპირდნენ, რომ საშუალო სკოლას აგუშენებდნენ, ახლა კი გავარკვიეთ, რომ სკოლა 9 წლიანი იქნება. ეს დიდი სოფელია, აქ 600-მდე მოსწავლეა, სად უნდა იარონ ამ ბავშვებმა? მოსწავლეები 9 კლასის მერე ისედაც მეზობელ სოფელში დადიოდნენ, ახლაც ასე უნდა ვიწვალოთ? ეს ჩვენი შეურაცხყოფაა, ვითხოვთ, რომ სოფელ იმირში 12 კლასიანი სკოლა აშენდეს, წინააღმდეგ შემთხვევაში ბრძოლას არ შევწყვეტ. ჩვენ სკოლა თავის ფუნქციონირება შეაჩერა 3 წლის წინ, ანუ წლების განმავლობაში ჩვენ ამ სკოლის 12 კლასიანი საჯარო სკარყოფნის პრობლემის წინაშე ვდგავართ. ანუ წლებია ჩვენი მოსწავლეები თვითონაც პირადად მეც, ანუ მომიწია აქ დაწყება, მე მომიწია მარნეულში, იმიტომ რომ აქ შეუძლებელი იყო 9 კლასიანი სკოლა იყო. ანუ ჩვენ გვინდა, რომ ეს პრობლემა ძერიან ამოფრათ და გვეღვიძოს, ხო, როგორც ახლა ვიყოთ, თავი ვიგრძნოთ საკალენტო სრულყოფიანი მოქალაქე, ხო, გვინდა აშენდეს 12 კლასიანი საჯარო სკოლა, რომელიც იქნება სოფლის სრული მოსახლეობაზე მორგებული, როგორც ქართული, ისე აზერბაიჯანის სექტორი. სამესამდე ოჯახმა განცხადება დაუწერეთ და მოვითხოვეთ საშუალო სკოლის აშენება. ახლა გავიგეთ, რომ 9 კლასიან სკოლას გვიშენებენ. რატომ უნდა იარონ ჩვენმა ბავშვებმა მეზობელ სოფლებში ან ქალაქში, როდესაც შესაძლებელია აქ გქონდეს სრულფასოვანი სკოლა? ამ ხელა სოფელი არ არის სამის ღირსი. სკოლის მშენებლობა დაიწყო უკვე და ხალხის ასეთი სურვილი გაჩნდა, რომ რატომ არ არის 12 წლიანი და ამაზე მე პასუხს ვერ გეტყვით. ანუ რამდენად დაკმაყოფილდება მათი მოთხოვნა და რამდენად არის სწორი, ესეც ასეთი სკოლები ბევრი გვაქვს ჩვენ საბაზო საფეხურო და სხვა სოფლებშიცაა და ზოგან არის საბაზო, ზოგან არის საშუალო საფეხურო, ვერ გეტყვით. ამჟამად სოფელ იმირში მოსახლეობა აქცია შეწყვიტა, თუმცა სანამ აქცია შეჩერდებოდა, ადგილობრივი მოსახლეობა უშედეგოდ ოფიციალური პირების ადგილზე მისვლას ითხოვდნენ, თუმცა აქამდე ოფიციალური პირები არ მისულან ადგილზე და არც დაინტერესებულან თუ რა ხდებოდა ადგილზე. თუმცა მოსახლეობამ შეძლო ადგილზე მომუშავე ტექნიკის შეჩერება. მათი მთავარი მოთხოვნა და პირობა ის იყო, სანამ ადგილზე ოფიციალური პირები არ მივიდოდნენ, მანამდე ტექნიკის მუშაობის განახლების საშუალებას არ მისცემდნენ. ამის შემდეგ ადგილზე რა მოხდება და ზოგადად ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლება მოსახლეობის ამ მოთხოვნის შესაბამისად როგორ მოიქცება, ეს ჯერჯერობით ცნობია.